მაქვს სამი ნამუშევარი, ნახატები და ხელნაკეთი ნამუშევრები. მაქვს ამ ხელნაკეთი ნამუშევრებიდან არის ნაძვისხე, ჯუჯა და ღორი. სხვადასხვა მასალით შეიძლება საინტერესო ნივთების გაკეთება. ჯუჯაში გამოყენებული მაქვს ქაღალდისგან და ნაჭრებისგან და ესეც იგივე ნაჭრებისგან. სამხატვროში მე დავდივარ 4 წელი, მე 4 წელი დაიწყე უკვე. მე ამ სამხატვროთ გავაკეთე ნამუშევრები, ასევე მაქვს ორი ნახატი და სამხატვროს კიდევ დავამზადე ნაჭრისგან და ბოთლისგან თოჯინა. და გამოფენილი არის ახლა ეს ჩემი ნამუშევარი. 300 მოსწავლეზე ბევრი მოსწავლე სწავლობს. დარბაზის უქონლობის და მცირე დარბაზის გამო რაც გვაქვს, სულ ერთ მოსწავლეს ალბათ ორი ნამუშევარია წარმოდგენილი. ჩვენ მოგვიწევთ დაახლოებით 5 ამხელა გამოფენის მოწყობა და ყველა მოსწავლე მიიღოს მონაწილეობა. ეს გამოფენა არის საახალწო საშობაო გამოფენა, განწყობილებაც რა თქმა უნდა ასეთია.